Обручение нарисовал мой муж Ладо Тевдорадзе. Это грузинский стол, там надо тосмасе. Мой муж это я. Значит, а это соседи Манана, Ладо, Амури, Шота, Резот, Инна, Тамара, Саури, Муради, Левани, Ванико, Майя, Диана, Тамана, Софо, Элисо, Инга, Ирма. Chagibas,
შენ თვითონ თვამ და პატარათო მე იმასაკში არა ვარახარ არც იმი ჩქოაზე ვარო სულში ლგებედაო მაგარამ შამანი ჩონდა სურვილი სამახარა პატარა ქალო და უნდა გაგებარო მაგარამ პატარა ქალო ტოლებში დაიხრის ვაშემი მახარა ფეხებზე დიდია ვუცა სავსე გერდი მიუგავს ახალის და ეს შეახსენებს რომ გოლებია იგერეთ შამაივს მიწაგას ვითომ ქვეყანაზე მარტო ეგერთია როგორც ხეჭეთული ქვაზე დასახალში გოგო იგეთია და გოგო აგეთია აროზე შაგიყვას არა დაგალევინებს სგუროვალა დაგეწოვებს ჩაიხვედიც სოშველა გაქარის და აგარებს შენ თვითონ თვამ და პატარა ხალო